საღამშვიდობისაც გმადლობთ რომ გიყურებთ. დასაწყისში მოკლე რემარკა ორი სიმპტომატური ვიდეოს თანხმებით. ოდელ რემარკაში ბოლო ორი დღის განმავლობაში გადაღებულ ორ მოკლე ვიდეო რგოლს წარმოგიდგენთ. პირველი ინფო 900 ჟურნალისტებს ეკუთვნოდა დიდგორობის დღესასწაულზე მიმავალ პოლიციელებს ასახავს. სათქმელია ვინ არიან ეს ადამიანები, პოლიციელები, რომლებსაც ნაციონალური მოძრაობის მაისურები აცვიათ თუ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები, რომლებსაც პოლიცია ემსახურება. მეორე ვიდეო ზუგდიდშია გადაღებული. აკაც რთულია ზუსტად დაადგინო რა ხდება. პოლიციელები ვარჯიშობენ თუ გაურკვეველი სამოქალაქო პირები პოლიციელობანოს თამაშობენ. ნებისმიერ შემთხვევაში ადვილი დასანახია რომ საქართველოში პოლიცია და ნაციონალური მოძრაობა თანდათან ერთმანეთს ერწყმის. შემდეგ სერიაში ნაციონალური მოძრაობის მაისურებში გამოწყობილი ადამიანები ხელკეთებით უკვე მოსახლეობას დაერევიან. არ გამოტოვოთ. ეს იყო რემარკა. გადაცემის შემდეგ ნაწილში კოალიცია ქართული ოსნების აღმასრულებელი მდივანი ნოდარ ხადური, თუმცა დღეს განსხვავებულ ჰიპოსტაში, მატრიცაში ნოდარ ხადური, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მომავალში ყოფილი პროფესორი. საღამშვიდობის ნოდარ, ვინც მე ვერ მივხვდა რას ნიშნავს მომავალში ყოფილი პროფესორი, იმისთვის ახსნით, რომ დღეს გაერკვა, რომ თქვენ უკვე სექტემბრიდან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი არ იქნება. რატომ დაგიწუნეს? საღამშვიდობისა. ძნელი მისახვედრი არ არის ალბათ რატო დამიწუნეს. იყო კონკურსი, კონკურსში მონაწილეობდი, წარმოადგენ საბუთები, ფიქრობ ყოველგვარი ზედმეტი თავმდაბლობის გარეშე რომ საკმაოდ მაღალი დონის საბუთები, რომელსაც ასე ვთქვათ, წუნი არ დაედებოდა, თუმცა როგორც ჩანს კონკურსის ამოცანა სულ სხვა რამ იყო და აკადემიური თანამდებობა, რომელსაც აქამდე 6 წლის განმავლობაში ვიკავებდი რომელზეც მომავალი 6 წლის განმავლობაში ვაცხადებდი პრეტენზიას, დარჩა ვაკანტური, მიუხედავად იმისა, რომ ჩემს გარდა კიდევ ანუ თქვენი აზრით წმინდა პოლიტიკური გადაწყვეტილება. აბსოლუტურად. დარწმუნებული ხართ, რომ ასეთი უწმინო საბუთები ქონდა შეტანილი? რასაკვირველია, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ძალიან რთულია მეცნიერების დათვლა, ბრალებში დათვლა, მაგრამ არსებობს კრიტერიუმები, არსებობს, რომელთაც შეიძლება უშოთ გაიგო ადამიანის მოღვაწეობა ამ სფეროში, მათ შორის ერთ-ერთი არის ციტირების ინდექსი. სამწუხაროდ საქართველოში არ ითვლება ციტირების ინდექსი, ანუ ქართულ გამოცემებში ციტირება არ არის, ასე ვთქვათ, დათვლადი, თუმცა საერთაშორისო ასპარეზზე ძალიან ბევრი სამეცნიერო დაწესებულებაა საერთაშორისო, რომელიც ითვლის და ანალიზს უკეთებს იმას, თუ როგორ მუშაობენ მეცნიერები. სამწუხაროდ ქართველი ეკონომისტები ვერ დავიკვეხნეთ დიდი ციტირების ინდექსით, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მეორე თუ არა მესამე მაინც ვარ ქართველ ეკონომისტთა შორის, ვისაც ციტირების საკმაოდ მაღალი ინდექსი აქვს და ასევე ჩემი ნაშრომები გამოცემულია მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში, მათ შორის შეერთებულ შტატებში, შვეციაში, ბულგარეთში, რუსეთში, აზერბაიჯანში და ასე შემდეგ. ეს კონკურსი ღიაა, თქვენი სხვა მონაწილეები ვინ არიან? კი, ვინ იყვნენ? შეადაროთ უბრალოდ თქვა თქვენი საბუთები და მათი საბუთები. აი, აქ ერთი მომენტია, რომ დაუშვათ, ღია მხოლოდ ინფორმაციის წვდომის თვალსაზრისით, მე არ მაქვს ინფორმაცია მათ შესახებ. მათი კონკრეტული მიღწევების შესახებ, თუმცა საქართველო ძალიან პატარა და ყველა ეკონომისტი ერთმანეთს ცნობს და ვიცით უშუალოდ მათი ნაშრომების თემატიკა, მათი მიერწაკითხული ლექციები და ასე შემდეგ. ყველა სამწუხაროა ის არის, რომ დღეს მაკროეკონომიკას კათედრას ხელმძღვანელობდი 6 წლის განმავლობაში, დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი 27 სექტემბრიდან არ ეყოლება სრული პროფესორი, რომელიც მაკროეკონომიკას წაიკითხავს. საერთოდ აღარც ერთი არ არის. სრული პროფესორი არ იქნება, იქნებიან ასოცირებული პროფესორები, რომლებიც წაიკითხავენ. თქვენ ერთადერთი სრული პროფესორი ვიყავი, რომელიც მაკროეკონომიკას კითხულობდი და სამწუხაროდ, ასე ვთქვათ, მაკროეკონომიკის სამკითხავის სრული პროფესორი
უნივერსიტეტს აღარ ეყოლება. შესაძლოა макроეკონომიკა არ არის საინტერესო თბილისის სახელმწიფო. აღარ არის ეს. ხო, შეიძლება რამე ეკონომიკის მეცნიერებაში. პირიქით, ჩემი აზრით, სწორედაც რომ макроეკონომიკა უნდა იყოფილიყო პრიორიტეტული და ამას მეტყველებდა თუნდაც ის ფაქტი, რომ შარშან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დაფინანსებით ჩვენ მოვიგეთ ეს გრანტი მე და ჩემმა კოლეგებმა და თარგმნით სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სახელმძღვანელო макроეკონომიკის ოლივე ბლანშარის макроეკონომიკა, მისი მეხუთე გამოცემა ცნობისათვის რუსეთი, რომელსაც უდიდესი ბაზარი აქვს, მათ თარგმნეს ოლივე ბლანშარის макроეკონომიკა, მაგრამ მხოლოდ მესამე გამოცემა. ანუ ჩვენ რუსეთზე წინაც კი ვიყავით, რა ძალიან უყვარს ხოლმე პრეზიდენტს, როცა ვამბობთ, რომ ჩვენ ციგნების თარგმნაში რუსეთში შეჯიბრება ძალიან რთული. მათ შორის აი ციგნის თარგმნაშიც კი ჩვენ, ასე ვთქვათ, უფრო წინ ვიყავით, ვიდრე და ვართ დღესაც, ვიდრე რუსები არიან და ჩვენ ვასწავლით საკმაოდ საინტერესო ციგნით макроეკონომიკას. ამას გარდა მე მინდა გითხრათ, რომ არის კიდე სხვა მაჩვენებლები, რომელიც ასევე დათვლადეა. 6 წლის წინ სამი სტუდენტი ვერ მოვაგროვეთ, რომ ჯგუფი გაგვეხსნა მაგისტრატურაში. მე დავტოვე ახლა 30 კაციანი ჯგუფი, ანუ 6 წელიწადში ესეთი, ასე ვთქვათ, პროგრესი ამ პროცესში. კიდე ვინ ვერ გადალახა ასე. ხო, ძალიან საინტერესოა რომ. ეს არის საინტერესო, ანუ ვინ გადალახა და ვინ ვერ გადალახა ამის შემდეგ. ოდით макроეკონომიკაზე შემოტანილი ქონდა ორი ადგილი იყო, მაგრამ ერთი შრომის ეკონომიკის სპეციალობით არის და ბატონ მირიან ტუხაშვილი, რომელიც მანამდე ციკავდან თანამდებობას მას გაუგრძელდება კონტრაქტი. ხოლო აი და მეორე ადგილზე, ანუ წმინდა макроეკონომიკაზე შემოტანილი ქონდა 4 ადამიანს, მათ შორის ერთი მეგახლდით, ერთი იყო საქართველოს ფინანსთა ყოფილი მინისტრი ბატონი დავით იაკობიძე და ერთი გახლდა საქართველოს პარლამენტის ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ყოფილი თავმჯდომარე ბატონი ანზორ აბრალავა, რომელიც ახლა საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში სრული პროფესორი და არც ერთ არ აღმოგვაჩნდა ის კვალიფიკაცია, რომ ჩვენ დაგვეკმაყოფილებინა ეს სრული პროფესორის მოთხოვნები. ასევე ვერ გადალახა და ასევე ჩემთვის გაუგებარია, რატო ძალიან ახალგაზრდა და პერსპექტიულმა და ძალიან კარგმა მეცნიერმა დავით ნარმანიამ, რომელიც ექსპერტია, ის მენეჯმენტის სპეციალობაზე აპირებდა, რომ მანამდე ასოცირებული პროფესორის თანამდებობა ეკავა და სურდა სრული პროფესორი გამხდარიყო და ნუ რამდენიმე ადამიანო მათ შორის ბატონი აშემესხიამ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხა საკმაოდ დიდია, ბევრი ვაკანსია დარჩა სამწუხაროდ თბილისის სახელმწიფო. ბოდერ მოდიმად არის საუბარი სახელმწიფო უნივერსიტეტის პოლიტიზებაზე, რომ ის არ არის უკვე წმინდა სასწავლო დაწესებულება და გარკვეულწილად გახდა რაღაცა სააგენტო, რომელიც მთავრობის მიდითებას ასრულებს. 6 წელი პროფესორი იყავით კათედრის გამგებლად. იგრძნობა ეს რეალურად? იცით როგორ არის სიტუაცია? მე ვერ ვიტყვი, რომ მე ამ 6 წლის განმავლობაში მქონდა დისკომფორტი უნივერსიტეტში მუშაობის. თუმცა პოლიტიკაშიც არ იყავით აქტიურად. ვიყავი, სხვათა შორის 3 წლის წინაც დაუშვათ მაშინ, როცა ერთი კონკურსი იყო, მაშინაც გახდეთ. მე ვიყავი ერთ-ერთი ასევე ოპოზიციური პარტიის დემოკრატიული მოძრაობის წევრი. თუმცა მაშინ ამას ისეთი დიდი მნიშვნელობა არ მიაქციეს ყოფილი რექტორის და ყოფილი აკადემიური საბჭოს წევრებმა და მაშინ მე დავიკავე საძიებო თანამდებობა. ვერც ახლა ვატყობდი სიმართლე გითხრათ, რომ რაღაცა ან დისკომფორტი იქნებოდა, ან უნივერსიტეტის ხელმძღვანელობის მხრიდან არ ყოფილა არანაირი უკაცრავად რუს ნამიოკიც კი, ან რომ რაღაც ჩემ პოლიტიკურ შეხედულებებზე ან გემოვნებაზე, ჩემს მოღვაწეობაზე. ერთი რაც არის, კანონი კრძალავდა, რომ სრული შტატს ვერ დავიკავებდი, ამიტომ მას შემდეგ რაც მე წავედი პოლიტიკაში, ნახევარ შტატზე გადავედი, თუმცა ვასრულებდი ორჯერ იმაზე მეტს, ვიდრე უნდა შემესრულებინა. ანუ ფაქტობრივი დატვირთვა ისევ სრული შტატის მქონდა და უნივერსიტეტის მხრიდან არ ყოფილა არანაირი, ასე ვთქვათ, ხელი შეშლა. თუმცა თავისთავად ცხადია, გარემო უნივერსიტეტშიც არის ძალიან მძიმე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არც მე არ მქონია იმის სურვილი, რომ უნივერსიტეტში პოლიტიკაზე მესაუბრა და ამის უამრავი მოწმე არსებობს, რომ პროფესორით არც ერთი მოწმე არ არის, რომელიც დაადასტურებს მე, რომ მე პოლიტიკაზე მესაუბრი ან სტუდენტებთან ან კოლეგებთან შენობაში, იქ აბსოლუტურად დეპოლიტიზებული ვიყავი და თუმცა ალბათ ხელისუფლებას იმის შეეშინდა, რომ აუდიტორიაში როცა შედის პროფესორი, რომელიც წინა დღეს ტელევიზიით გამოდის და რაღაცას საუბრობს, შესაძლოა თლათ კონფლიქტი. არ იგრძნობა ესე იგი ეს პოლიტიკური საკითხი. არ იგრძნობა. მე არ მიგრძნია, თუმცა ის რომ დავუშვათ სტუდენტებში არის საკმაოდ პოლარიზებული სიტუაცია, ის რომ დავუშვათ სტუდენტური თვითმმართველობები მაინც გარკვეულ პოლიტიკურ დაკვეთებს ასრულებენ, ეს თავისთავად ცხადია იგრძნობა. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ლექციაზე იმ გარემოში ეს აბსოლუტურად არ იქნება არც სტუდენტების მხრიდან, არც პროფესორ მასწავლებლების და არც ადმინისტრაციის. განათლების ხარისხზე მინდა კითხოთ, ანუ არა საუნივერსიტეტო განათლებაზე, არამედ იმ მოზარდების, რომლებიც მოდიან
ვთქვათ, უნივერსიტეტში ხო აბიტურიენტები როგორ ჩააბარეს? რა დინამიკა, აი 6 წელია, საკმარისია რომ 6 თაობაა პრაქტიკულად, ხო? რა დინამიკა გვაქვს ხან გამოს? პირველი რაც მე მინდა ვთქვა, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და განსაკუთრებით ეკონომიკის და ბიზნეს ფაკულტეტზე აქვს დიდი ფუფუნება, რომ ყველაზე კარგი სტუდენტები მიიღოს, ყველაზე კარგი აბიტურიენტები მიიღოს, მაღალი კონკურსია ძალიან. ამას რამდენიმე ფაქტორი განაპირობებს, მათ შორის ერთი ის, რომ სწავლის ქირა არ არის მაღალი, მეორე უნივერსიტეტის სახელი, პრესტიჟი, ავტორიტეტი და მესამე არ დავმალავდა ჩვენი და ჩემი ყოფილი კოლეგების, ანუ პროფესორი მე ვარ მათი ყოფილი კოლეგა. ზოგადად ეკონომიკა ეხლა პრესტიჟული ფაკულტეტი გახდა. ბიზნესი უფრო პრესტიჟული გახლდათ, ეკონომიკა მოიკოჭლებდა, ვინაიდან ეკონომიკა მაინც მეცნიერება იყო და თუმცა ახაც ჩვენ საკმაოდ დიდი პროგრესი გვაქვს. და დღეს ბევრი მიზეზის გამო ეკონომიკაზე უფრო მაღალია კონკურსი ვიდრე ბიზნეს ადმინისტრირებაზე. ანუ ამ თვალსაზრისით ჩვენ საკმაოდ სერიოზული წინსვლა ჰქონდა უნივერსიტეტში. მე ვერ ვიტყვი რომ მიუხედავად იმისა რომ ესეთი კარგი სტუდენტები მოდიან, მე ვერ ვიტყვი რომ ეს სკოლის დამსახურებაა, სამწუხაროდ ძალიან ბევრი მათგანი მხოლოდ რეპეტიტორის გავლის შემდეგ ახერხებს გადალახოს ის მოთხოვნები, რომელსაც ერთიანი ეროვნული გამოცდები უყენებს, სამწუხაროდ საშუალო სკოლაში ძალიან დაბალია განათლების დონე და ძალიან სამწუხაროა რომ ხშირ შემთხვევაში სტუდენტებს უწევთ, აბიტურიენტებს უწევთ ძალიან დიდი ხარჯის გაყენება. ეკონომიკა ხო რაღაც სინთეზური მეცნიერება ხო, საზოგადოებრივი მეცნიერება, ლოგიკური მეცნიერება, მათემატიკა უნდა იცოდე, უცხოენა უნდა იცოდე, კომპიუტერი უნდა იცოდე და ძალიან სამწუხაროა რომ მიუხედავად კომპიუტერიზაციის ძალიან მაღალი დონისა ჩვენ სტუდენტებმა არ იციან საოფისე პროგრამები, ძირითადად ასე ვთქვათ სოციალური ქსელების გამოყენებლები არიან, თუმცა მიუხედავად ამისა არის საკმაოდ დიდი პროგრესი, საკმაოდ დიდი პროგრესი, ძალიან კარგი სტუდენტები არიან, ძალიან მოწადინებულნი არიან, ძალიან მონდომებულნი არიან და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არ გაპატიებენ არც ერთ ასე ვთქვათ პატარა გადაცდომასაც კი ყოველთვის ფორმაში უნდა იყო ლექციაზე, რა ძალიან საინტერესო და ძალიან მიმზიდველს ხდის. აი რაღაც მუდმივი სპორტული ჟინია მათი მხრიდან, რომ უფრო მეტი ისწავლონ, უფრო მეტი გაიგონ და ძალიან სამწუხაროა, რომ სექტემბრიდან არ მომეცემა საშუალება დინამიკაში დავაკვირდეთ. სტუდენტებმა წუხარება გამოთქვეს, მე ვნახე Facebook-ში დაახლოებით 1500 ადამიანი რაღაც ოფისკი შეიქმნა სოლიდარობა გათავისუფლებულ, მარტო თქვენზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ გათავისუფლებულ ლექტორებს. როგორც ჩანს, ბევრმა ვერ გადალახა ეს. ძალიან ბევრნი არიან, მეკითხარით. თუ სამედიცინო დაკვირვა ხო რაღაცნაირად დირექტორატთან თუ სამედიცინო საბჭოსთან არის ხონია. როდესაც გიწუნებენ ადამიანს, რაღაც დასაბუთებას უნდა იყოს. დასაკვირველია უნდა იყოს დასაბუთება. მე არ მქონია შეხვედრა ადმინისტრაციის წარმომადგენლებთან, ისევ სოციალური ქსელის გამოყენებით დღეს მქონდა კონტაქტი ფაკულტეტის დეკანთან, ის საქართველოსი არ გახლავთ. მე არ ვაპირებ გავერკვე, რატო ვერ გავედი, ეს ჩემთვის ისედაც დღესავით ნათელია და არა მარტო ჩემთვის, არამედ ისე უბრძოლველად აპირებ. არა, არ ვაპირებ, დათმობას არ ვაპირებ. მე უნივერსიტეტში აუცილებლად დავბრუნდები, მაგრამ ახლა უნივერსიტეტთან ბრძოლას ნამდვილად არ ვაპირებ. მე გუშინ თქვი ერთ-ერთი ტელეკომპანიის მაესტროს ეთერში, რომ უნივერსიტეტს ვერ ურჩიულებ. რატო? არა, უნივერსიტეტი ჩემთვის ხო რაღაცა, ეს არ არის უბრალოდ სამსახური, ეს რაღაცა წმინდა დაწესებულება, ეს რაღაცა წაწერია. იქნება ეგაფუჭო მდგომარეობა. არა, წმინდა კერა, ალმა მატერი, თეთრი. ნამდვილად არ არის. ეს არის ჩვენი, არა, არ არის ჩვეულებრივი დაწესებულება. ეს არ უნდა გადაიტანო. დაუშვათ, თუნდაც ის ძალიან ძიმე იყო ჩემთვის იმის მოსმენა, რომ მე უნივერსიტეტიდან გამომიშვეს, უბრალოდ აღარ შემიშვეს. რო დავა კონკრეტოთ, ძალიან რთული იყო, მაგრამ ამავე დროს ჩემი აზრით სტუდენტმა არ უნდა დაინახოს, რომ უნივერსიტეტი ხდება რაღაც დაპირისპირების საგანი და მითუმეტეს ჩემი მხრიდან რაღაცა ელემენტარული თუნდაც სამართლებრივი დასაშვები სამართლებრივი ფორმების გამოყენება უნივერსიტეტის პოლიტიზაციას გამოიწვევდა ნებისმიერ შემთხვევაში. არ არის პოლიტიზებული უნივერსიტეტი. ანუ მე არ მინდა რომ ვიყო მიზეზი უნივერსიტეტში პოლიტიკური დებატების და მე მინდა რომ უნივერსიტეტი იყოს პროფესიული ზრდის საშუალება, არა მარტო სტუდენტებისათვის, არამედ ჩვენთვისაც. იქნება ზუსტად ეს არის საქმე, რომ იმისათვის რომ მოხდეს უნივერსიტეტის დეპოლიტიზება, რაც შეიძლება ხშირად უნდა იჩიულონ იმ ადამიანებმა, რომლებიც თქო პოლიტიკური იდეების გამო. ერთსაც გეტყვით, მე გითხარით, რომ ეს არ არის პირველი კონკურსი, მე თავად ორ კონკურსში მონაწილეობდი. გარდა ამისა, მე ვიყავი ორ კონკურსში კომისიის წევრი, რომელიც არჩევდა და ძალიან რთული პროცესია ეს და ძალიან ბევრი სასამართლო პროცესი მინახავს.
რომელიც ასეთ განთავისუფლებულ ადამიანებს მიუმართავთ სასამართლოსთვის, ამას შედეგი არ მოყოლია. საქართველოს სასამართლოც არ არსებობს ახლა. ამიტომ არა ეს სხვა საკითხია, რომ თქვენ ამ შემთხვევაში პრინციპულად არ გინდა. პრინციპულად არ გინდა, პრინციპულად არ ვაპირებ ამას, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ მას შემდეგ რაც ხელისუფლება შეიცვლება, პირველივე ნაბიჯი იქნება უნივერსიტეტის პოლიტიკური წნეხისაგან განთავისუფლება და უნივერსიტეტისათვის ავტონომიის დაბრუნება. რას ნიშნავს უნივერსიტეტის ავტონომია? ამაზე მიდოდა. აი მე გეტყვით, რომ დღეს როგორ ხედავ თქვენ თან ეკონომისტი ხართ. მე ვხედავ ძალიან მარტივად. უნივერსიტეტი არის ცალკე სახელმწიფო, არის ცალკე არანაირი დოტაცია, არანაირი ფინანსები, თქოთ, ან შემცირებადი, ხო, ასე ვთქვათ. საწყისო ეტაპზე რაღაცა მე ნელ-ნელა უნდა დააკლდეს და ბოლოს სრული თვითმართველობა უნდა ქონდეს. ხო, მე თქვენ ერთ რამეს გეტყვით, ახლა ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით, როგორც ეკონომისტი, რომ რაც ნაკლებია ფინანსური დამოკიდებულება სახელმწიფოზე, მით უფრო მაღალია და უშუალოდ დამოკიდებლობის ხარისხი, მაგრამ საქართველოში ჩამოყალიბდა ყველაფერში მახინჯი სისტემა, მათ შორის ამ მიმართულებითაც, იმიტომ რომ პირობითად აბსოლუტურად დამოუკიდებელი ფინანსური ინსტიტუტებიც კი აი მაგალითად ბანკები, კომერციული ბანკები, რომელიც სახელმწიფოზე საერთოდ არ არიან დამოკიდებულები, არიან ძალიან შეშინებულები და ძალიან პოლიტიზირებულნი. მაგრამ ეს სხვა საკითხია, უნივერსიტეტი უნივერსიტეტმა უნდა, უნივერსიტეტი ერთის მხრივ ეს არის ამწუჩი სოციალური პროექტიც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც არ აქვს შესაძლებლობა ისწავლოს სხვა მაღალი ფასის მქონე დაწესებულებებში, სწავლოს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, თუმცა ამავე დროს ეს უნდა იყოს ბიზნესი, ეს უნდა იყოს კარგად გათვლილი ორგანიზაცია იმისათვის, რათა მან პირველ ყოვლისა პოლიტიკურ, შემდეგ ფინანსურ დამოუკიდებლობას მიაღწიოს სახელმწიფოსგან. სახელმწიფოს არ უნდა ჰქონდეს, მიუხედავად იმისა, რომ მან შეიძლება ფინანსური დოტაციები გააკეთოს, არ უნდა ჰქონდეს შიდა პროცესებში ჩარევის შესაძლებლობა. დღეს კი რა გვაქვს? ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად დამოუკიდებელი უნივერსიტეტი, ყველაფერს, სილაბუსსაც კი განათლების სამინისტროსთან ვათანხმებთ და ერთის მხრივ პროფესორის, ასე ვთქვათ, აკადემიური დამოუკიდებლობა, რომელიც ქაღალდზეა, კანონშია და ასე შემდეგ, ისიც არ სრულდება, იმიტომ რომ სილაბუსი არის, ნუ გასაგებია, ეს არის სტუდენტსა და პროფესორს შორის ურთიერთობის ხელშეკრულება, მაგრამ მისი შეთანხმების ხარისხი ძალიან მაღალია და ამიტომ თავისთავად ცხადია, ძალიან შევიწროებულია აკადემიური თავისუფლება. რექტორობა ხო არ გინდა? ეს იდეაში როდის? უნივერსიტეტის რექტორობა? უნივერსიტეტის ლექტორობა მინდა, რექტორობა ნამდვილად არ მინდა, არ მაქვს ამისი ამბიცია. მე მგონია, რომ სხვა უფრო ბევრი კარგი საქმის გაკეთება შეიძლება იმისათვის, რათა უნივერსიტეტი იყოს დამოუკიდებელი. ძალიან დიდი მადლობა ნოდარ ხადურიყო ჩვენი სტუმარი. რა ვიცი, მესმის რომ გული წყდება. ძალიან ძალიან გული წყდება. ეს ნუ წარმატებას გისურვებთ ლექტორად დაბრუნებაში. აუცილებლად ლექტორად, აუცილებლად დაბრუნება. ძალიან დიდი მადლობა. გადაცემის შემდეგ ნაწილში წინასაარჩევნო მდგომარეობაზე. მატრიცაში საქართველოს ყოფილი სახალხო დამცველი და ცენტრალური საარჩევნო კომისიის ყოფილი თავმჯდომარე ნანა დევდარიანი. რეკლამის შემდეგ. ავთხმული თარიღის მოახლოებასთან ერთად ინფორმაცია წინასაარჩევნო კამპანიის შესახებ სულ უფრო ემსგავსება ცნობებს საბრძოლო ველიდან. და ნაკლებად სავარაუდოა, რომ არჩევნებამდე დარჩენილი თვენახევარი მშვიდი აღმოჩნდება. წინასაარჩევნო შექმნილ მდგომარეობაზე მატრიცაში საქართველოს ყოფილი სახალხო დამცველი და ცენტრალური საარჩევნო კომისიის ყოფილი თავმჯდომარე ნანა დევდარიანი. წარმოშობის ხალხოვანი, როდესაც თქვენ წარდგენას წერდი, გამახსენდა ყოფილი სახალხო დამცველი, ცენტრალური საარჩევნო კომისიის ყოფილი თავმჯდომარე, ყოფილი დეპუტატი, ყოფილი ტელეწამყვანი. ყოფილი საკრებულოს წევრი. ხო, ხო, ეს პირადი კითხვა მინდა. ყოფილი ტელეწამყვანი არა. გული არ წდებათ ეს ყველაფერი ყოფილი რო, რატო უფრო აქტიური არა ხართ? რა ვიცი, მე გადავინაცვლე, ასე ვთქვათ, ბეჭდურ მედიაში და სულაც არა ვარ პასიური, ძალიან აქტიურად წერ ეს საქმე, რომელიც ძალიან მეყვარს და ხერც საიდუმლოს გეტყვი გოგი, მთელი ჩემი პოლიტიკური საქმიანობა, აი შინაგანად ყოველთვის თვლიდი, რომ ეს არის შემოქმედებითი მივლინება, რომელიც როგორც ჟურნალისტ ძალიან გამომადგება და ასეც მოხდა. გამომდგა, რაღაცაში მაინც გამომდგა. კი, ძალიან ყოფილი ესე სუფიქსი თუ პრეფიქსი მაინც რაღაცაში გა. ხალტუნენა, მოდი საარჩევნო სიებით მინდა დავიწყო თქვენთან საუბარი. თქვენ ბუდიშ ვერთი, მაგრამ ის ადამიანი ხართ, რომელსაც 2003 წლის ვარდების რევოლუციაში გედებად ბრალი შეიძლება. ხო, არა, ბრალი არ მედებს, სწორედ დიდი ხანი, სხვათა შორის რომ დავეჭირე მოხდილი მექნებოდა. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ იმ სიაზე უკეთესი აი 9 წელი მიიწურება და არავის არ დაუდია. ის იყო ერთ-ერთი ყველაზე მიახლოებული სინამდვილესთან. ზუსტი სიები არ შეერთებულ შტატებში არ არის, ეს ყველამ კარგად იცის, ვისაც ამ საქმესთან შეხება ქონია. მაგრამ რა ჭირს ამ სიას, რომელიც ახლა გამოქვეყნდა? რა მინუსებია? სია მიბარტყა ჯერ ერთი, იმიტომ რომ 2003 წლიდან ვერაფრით საქართველოში ხმის უფლების მქონე მოსახლეობის აღმოჩენის რაოდენობა 9 მილიონით ვერ გაიზრდებოდა.
ამაზე შეგიძლიათ ესაუბროთ დემოგრაფებს, სტატისტიკოსებს. Ну, ესაუბროთ კიდევ ასე. Да, ნახავთ, რომ ეს აბსოლუტურად არარეალური. ახლა რაც შეეხება ბრალდებას, რომ საზღვარგარეთ გასულების სიიდან ამოღების შესახებ, უნდა გითხრათ, რომ მათი სიიდან ამოღების უფლება არავის არ აქვს, არც 2003-ში ქონდა და არც დღეს არავის არ აქვს, იმიტომ რომ თეორიულად ადამიანი შეიძლება ჩამოფრინდეს, მისცეს იმ დასკვნას. შენ მას ართმევს საარჩევნო ხმის უფლებას. ამიტომ არის ეს კატეგორია, მაგრამ მე უბრალოდ მანცვიფრებ ჩვენი ოპოზიციის პასიურობა, რომელიც მუდმივად იძახის, რომ ჩვენ ამ წესებითაც მოუგებთ, აი ამ საარჩევნო გარემოთიც მოუგებთ. ეს ყველაფერი, ეს დარღვევები, არასამართლიანი საარჩევნო გარემო, ეს ერთგულებაში გროვდება და საბოლოო ჯამში ისევ ძალიან დიდ დანაკარგებს. ფიქრობთ, რომ ზედმეტად ოპტიმისტურია ოპოზიცია ამ შემთხვევაში? მე არ ფიქრობ, რომ ზედმეტად ოპტიმისტურია, იმიტომ რომ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ ჩვენი ყველაზე ცუდი შედეგი არის 40%, ანუ ის ვარა უდობს ასეთ შედეგს და ხა 40%, 50-ზე 10%-ით ნაკლებია. ეს არ არის უმრავლესობა და როცა დანარჩენი 60 ივარაუდება, რომ იქნება ნაცმოძრაობა და მისი სატელიტი, ეს უფრო წაგება, ვიდრე გამარჯვება. ოპტიმისტური კი არ არის. მათი ქმედუნარიანობაა ძალიან დაბალი. როგორ აი რა ქმედუნარიანობაზე ვსაუბრობ, როდესაც ხედავთ რა ხდება, ხო, პრინციპში? ანუ ყველაფერი დაბლოკილი, ყველაფერი დაყადებული. რა შეიძლება, როგორ? ანუ რა შეიძლება, მაგალითად. მე ვიცი, რომ ქართული ოცნება ხვალაპირებს დიპ კორპუსს მიეწოდოს ყველა ეს დარღვევების ზე, მაგრამ ეს უნდა ხდებოდეს ყოველდღიურ რეჟიმში. ვიღაც გაილახა, უნდა გაიგზავნოს ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია. თუმცა ეს უკვე ნაგვიანები ნაბიჯებია დღეს. ამაზე ამბავი ასატეხი იყო, განაცხადი პოლიტიკაში მოსკოვის შესახებ ივანიშვილმა გააკეთა 7 ოქტომბერს. მე შევხვდა ამის გამო ასე ვთქვათ, უსიამოვნება, იმიტომ რომ ვამბობდი, რომ ძალიან ასე ვთქვათ, დამოხრუჭებულია პროცესი, არ კეთდება ის, რაც უნდა გაკეთდეს. ამას ყველაფერს უნდა მიხედვა დღემდე. ეხლა უკვე სიცილეს არჩევნო კამპანია არის აქტიურ ფაზაში. ახლა მხოლოდ რეაგირების რეჟიმში შეგიძლია რაღაც აკეთო. როცა არაპროტესტებ ამ საარჩევნო გარემოს, ხოთაშორის ნინო ბურჯანაძე მუდმივად იმეორებდა, რომ ამ საარჩევნო გარემოში მოგების შანსი არ არსებობს, ხო? როცა ამის გამო არატეხავ ამბავს, მე შეგახსენებ 2003 წელს რა ხდებოდა. ესე იგი, დაბომბილი იყო ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია, შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი, ჩამოყავდათ ვინც კი შეიძლებოდა ჩამოეყვანათ, მაკეინიდან დაწყებული, ბეიკერი დამთავრებული და ყველაზე ძველას ახდენდა მაშინდელ ხელისუფლებას. ხელისუფლებასა და დღეს დღევანდელი ხელისუფლება არის ძალიან კომფორტულად. კარგია, რომ ლობისტური, ასე ვთქვა, დაპირისპირება დაიწყო და თუ ესენი რაღაცაში ფულს იხდიან და ტყუილებს ავრცელებენ, აქედან ალტერნატიული ინფორმაცია გადის, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ყველა საერთაშორისო სტრუქტურა და ყველა სახელმწიფოს ბიუროკრატია არის ძალიან ზარმაცი. ძალიან ზანტია. ძალიან ზანტი და ზარმაცი, მას არ უნდა პრობლემების დანახვა. თუ არ შეაწუხე ღამელუგინი და არ წამოახტონე, ესენი არაფერზე რეაგირებას არ მისცემენ. ამიტომ ამას უნდა და ყველა პუნქტზე დავა. ის კი რომ ჩვენ მაინც მოვიგებთ. ყველა პუნქტზე დავა. ყველაფერზე ყველასთვის მინიშნება ვენეციის კომისიიდან დაწყებული, ევროსაბჭოდან და ევროკავშირიდან დამთავრდა, ევროკავშირი დამთავრებული იგივე გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლეს კომისარიატში მუდმივად ყოველდღიურ რეჟიმში უნდა ყოფილიყო ზეწოლა. პრინციპში კეთდება რაღაც განცხადებები, კეთდება ორივე მხრიდან, ანუ ოპოზიციაც მიმართავს საერთაშორისო თანამეგობრობას, როგორც ამოსკვია. უცხოურ პრესაშიც უკვე გამოჩნდა ძალიან კრიტიკული წერილები. ნუ დღევანდელიც მე წავიკითხე ძალიან კარგი მედიის მდგომარეობაზე, მაგრამ მე ისევ ვიმეორებ, ახლა დარჩენილია თვენახევარი. თვენახევარი ზუსტად. ოდნავ ერთი კვირით მეტი, მაგრამ აი თვენახევარში ამ ყველაფრის მოსერება არის ძალიან ძნელი. უკვე იცით როგორ არის, მათ აღებული აქვს უპირატეს მდგომარეობაში დგანან. ესე იგი, აქ უნდა დაფარო შენ ის ბანძელი, რომელიც გაშორებს მას და კიდე გადაასწრო. არის კი ეს უპირატესობა. შეიძლება თქვა საერთაშორისო თანამეგობრობამ რაღაც ესე ეძახით, ამას არის ზუსტად რა ხდება საქართველოში, მაგრამ მეორე მხრივ დაიწყო ძალიან სერიოზული მოქმედება თვითონ საქართველოს შიგნით, ხო? ან ვთქვა, გამოჩნდა ძალიან ბევრი ჟურნალისტი, რომელიც იღებს რეალურად რა ხდება, ხო? ახლა სოციალურ ქსელებში ძალიან დიდი აქტიურობა არის, ვთქვა, რეგიონებში რო ჩადიხარ, ხალხმა იცის უკვე რაღაცა იქნება. ეს არის რაღაც, ესე ვთქვა, იდეა, რომ შიგნიდან მოვიგოთ და არა გარედან. კი ბატონო, ეს ძალიან კარგია. მე ყოველთვის მაღაზიანებს, როცა ხვდები, რომ პოლიტიკოსები იმგზით მედია, რომ ქვეყნის გარედან ელიან ხსნას. კი ბატონო. რა თქმა უნდა, მე დღესაც შემიძლია გადაჭერდი გითხრათ, რომ ამორჩევლის გადასაწყვეტია ეს საქმე. არც ერთი ადამიანი არ უნდა დარჩეს სახლში. მაგრამ აი მე ვცხოვრობ ცხეთის რაიონში. მე მეცხრე არც ვერ უყურებ.
გამიგეთ. სხვა სახის ინფორმაცია მე უბრალოდ მაქვს სატელევიზიო თებშები, რომელთაც ვიჭერ სხვადასხვა ქვეყნის ტელევიზიებს, მაგრამ თქვენ სახს ვერ ვიჭერ. სხვა არანაირი კაბელური და ასე შემდეგ არ არის. ძალიან მნიშვნელოვანია ყოველ სოფელში შეხვიდეთ. ან როგორ არის ესე სოფელში მუდმივად ერთ ეგივე ადამიანები ატარებენ არჩევნებს, იმიტომ რომ იქ სკოლა, იქ ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსებული ადამიანები, როგორ წესი ყველაზე ციგნიერი ადამიანები არიან, ვინც ფინანსებიან ამ ის გარანტირებულ ხელფასზე უარს არეთქვის იმისთვის, რომ აი სათუო გამარჯვებისთვის თავი გაწიროს. და დანარჩენები მთელესო ვინც დარჩა, ძალიან ბევრი გასულია და ამის დადგენა უნდა ნებისმიერ ოპოზიციურმა პარტიამ შეძლოს. რეალურად რამდენი ადამიანი ცხოვრობს? ნახეთ რამდენი ხმა შემოვა ქვემო ქართლიდან. 100%-ს გადააჭარბებს და სინამდვილეში ადგილებზე მოსახლეობის 70% გასულია საშოვარზე ქვეყნის გარეთ. ეს რეალური სურათი ადგილობრივმა აქტივისტებმა უნდა გამოავლინონ. ამას უნდა მუშაობა, ამას უნდა ამ ხალხის გაწვრთნა, დატრენინგება უნდა, რომ ისოდენ რა სიტუაციაში როგორ მოქმედებენ. აი ხანდახან როგორ არის, ეცეთ, კარგად შეიძლება ასწავლო ადამიანს საჩივრის დაწერა, ასწავლო რომ დროულად ჩააბაროს ეს საჩივარი, მაგრამ არ უთხრა ის, რომ ხანდახან ცენტრალურ ოფის პარტიისას სულაც არაწყობს იმ უბნის შედეგების გაუქმება, იმიტომ რომ უბნის შედეგების გაუქმებით კარგავს ხმებს. ეხლა მე ტექნოლოგიურ საკითხებზე გესაუბრებით. ამას უნდა ძალიან კარგი მართვა და მენეჯმენტი. მე არ ჩანს ეს ვთქვა იგივე. გარედან ეს არ ჩანს. თუმცა მე კმაყოფილი ვარ ბოლო ხანს აქტიულობებით, ამომრჩეულთან შეხვედრებით, მაგრამ იმავეს ვერ ვიყო მაჟორიტარების შემთხვევაში, იმიტომ რომ მაჟორიტარების შეხვედრები მე არ მინახავს. თუმცა მაესტროს ვიღებ და უყურებ, პრესას ვეცნობი ყოველდღიურად. აი მაჟორიტარების აქტივობა ჯერჯერობით არ არის. ალბათ ეს უფრო თვის ბოლოსთვის გამოიკვეთება. მაგრამ მე ისევე მეორე ძალიან ბევრი დრო დაიკარგა. ძალიან ბევრი დრო, ბევრი საკითხის გააქტუალურება შეიძლებოდა და რა შეიძლება ქვეყნის გარე ფაქტორებს მე კი არ მიმაჩნია რომ მათ უნდა გამოგვიცვალონ ხელისუფლება, მაგრამ ისინი საქმის კურსში უნდა იყვნენ, რატომ არ გვინდა ჩვენ ეს ხელისუფლება? ჩვენ ხო მამულები არ გვაქვს სააგაშულთა გასაყოფით, ჩვენ მათ ვერჩით იმაზე რომ ქვეყანაში აშავებენ ბევრ რამეს და მათ შორის იმას რომ ადამიანებს არაძლევენ არჩევანის თავისუფლებას. გავიდა ხელისუფლება უკვე იმ რაღაც სფეროდან, რასაც თქვათ საარჩევნო გარემო ქვია, ხო? არსებობს რაღაც წესები, რასაც საარჩევნო გარემო შეიძლება ეწოდოს. ჩვენ გვაქვს ახლა წინა საარჩევნო გარემო, ჩვენ გვაქვს იგიჟე ახლა. არა, ეს საარჩევნო გარემო არ არის. არ არის, აი მე მინდა გითხრათ, ახლა სხვა შეიძლება მე საჯარო პოლიტიკაში ბევრი წერნადება მქონდა და არ დავბრუნდი, იმიტომ რომ თქვი, მე არასოდეს არ ვემართლებ თავს იმაზე, რაც არ დამიშავებია. იმიტომ რომ 2003 წელი იყო ყველაზე კონკურენტული არჩევნები. და გავიდა კიდეც 6 პარტია. ანუ ყველას ჰქონდა თანაბარი საშუალება, წარმოადგენელი ყოფილიყო მედიაში, ყველას ჰქონდა საშუალება რომ ადგილებზე შეხვედრები ჩაეტარა და სხვათა შორის მე პირველ რიგში მიარ მევალებოდა, მაგრამ მუდმივად მონიტორებს ვახორციელებდი ჩვენ CS:GO, აი ეს არ დარღვეულიყო. დღეს ახლა რაც ხდება, ესე იგი, ბანერები ყველა მონოპოლიზირებულია ერთხელში. აი მაჟორიტარები დადგებიან ამ პრობლემის წინაშე და პარტიები რომ ვერ გაჭიმავენ ბანერს თბილისში, იმიტომ რომ აუტდორი ვისიც არის ყველამ კარგად ვიცით. აი ეს ჩამონათვალი, ეს ანგარიში უნდა დაიგზავნოს ყველა საერთაშორისო ორგანიზაციაში, რომ მათ იცოდნენ, რომ ეს ხალხი კი არ გაგიჟდა და კი არ აუბუნტდა სულმნად ბელადს, რომელმაც რევოლუციის გზით ბედნიერება მოუტანა საქართველოს, არამედ არ უნდათ, იმიტომ რომ ეს არის დიქტატურა. ეს სხვა არაფერი არ არის. ადამიანს დარბაში რო არ შეუ შობ მომხრებს გაულახავს, სხვას დაუჭერ, ვიღაცას ქონებას დაუყადაღებ და პატარა ქონებას არა, ხო? აი ეს ერთობლიობაში ყველამ უნდა გაიგოს. და ამას ისევე მეორებ, აი როგორ მოქმედებს Amnesty International, უფლება დაცვითი ორგანიზაცია. სახალხო დამცველი რომ ვიყავით, დღეში მომდიოდა ალბათ 20-30 წერილი. და გაოცებული ვიყავ რომ ერთ და იგივე ფაქტზე წერდნენ და მე რა მივხვდი რომ ეს არის ორგანიზაციის ტაქტიკა. ყველგან გზავნიდნენ, სადაც კი შეიძლება და სოფლიოს ყველა კუთხეში თავის აქტივისტებს აგებინებდნენ ელექტრონული პოსტით. მუდმივი შეწუხება, მუდმივი გაღიზიანება. აი მე ამას ვა, მუდმივად თუ არ შეაწუხე და გააღიზიანე, არავინ შენი პრობლემების გამო თავს არ დაიღლის. და ნუ დანარჩენი ხა ეს არჩევნო გარემოს რაც შეეხება ფულის ხარჯვა და მე მინდა გითხრათ რომ ივანიშვილის ფულზე ძალიან ბევრი ლაპარაკი. ხა წარმომავლობაზე აღარ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ხო, მაგრამ ნაკლები ფული კი არა აქვს ამ სახელისუფლებო ელიტას, რომელმაც 9 წელიწადში ყველა ბიზნესი გადაყლაპა. გაცილებით მეტი ფული აქვს. ოღონდ ეს არის დანაშაულებრივი ფული. მარტო მაგაზე არ არის, მე ვფიქრობ საუბარი იმაზე რომ ბიზნე ივანიშვილი უმა იცის როგორი შეოს ფული და შესაბამისად ხარჯოს კიდევაც და ამიმა არ იციან ფული როგორი შეოს. ეს ნაშოვნი ფულის დახარჯვა ძალიან ძნელია, რომელიც თქვი. არა, არ დაგეთახმებ. კიდე რატომ? მათ ძალიან კარგად იციან რომ დღეს თუ ფულს არ დახარჯავენ და ყველაფერზე არ წავლენ, ყველაფერი უკან მორჩება, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არ დანაშაულებრივი გზით შეძენილი ქონება.
და ამის ჩამორთმევას წინ არაფერი არ დაუდგება, ოღონდ კი ხელისუფლება შეიცვალოს. ისინი ამიტომ სიკვდილზეც წავლენ, მიმიხვდით რას ამბობთ? მიმწყდაულები არიან კუთხეში. მათთვის ეს ისინი არავინ არ არიან თუ არ იქნებიან ხელისუფლებაში. აბა გადახედეთ მათ სახეებს. თუ მათ არ შეინარჩუნეს ეს ხელისუფლება, უნდა ვივარაუდოთ, რომ ისინი ყველაფერს დაკარგავენ. ამიტომ ისინი არიან უკიდურესად შეშინებულები და მედიან ყველაფერზე. მე ახლა ყველაფერზე როსასაუბროთ, იცით რა, ბოლო ხანებში ამაზეც მინდა კითხოთ, განსაკუთრებით პრესაში სულ უფრო პესიმისტური შეფასებები ისმის იმასთან დაკავშირებით, იწერება უფრო სწორად, ხო, რა შეიძლება მოყვეს ამარჩენებს და ძალიან ბევრი ადამიანი როლთ მეკითხება ისურიან, გვესურიან, ვისრი, შეიძლება ომი, მაგრამ მიდის მაგითკენ მდგომარეობა რეალურად, რომ ესეთი ეჭები, ესეთ საფუძვლიანია ეს ეჭვი, რომ რაღაცა აქ შეიძლება მოხდეს თუ ეს უბრალოდ რაღაც პანიკის ნიშანია. მე მგონი სააკაშვილმა 2003 წლიდან დღემდე ყოველას დაუმტკიცა და აჩვენა თავის სახე, რომ ის არაფერზე უკან დამხევი არ არის და თუ დაჭერდა კიდევაც ისურის. ხა რაც მან 2008 წელს გააკეთა, რამდენიც არ უნდა გაიშვიროს პუტინის ხელი, ის რაც მან გააკეთა, ეს არის უპატიებელი. ეს ჩემი სუბიექტური აზრით შეიძლება დაარგაიზეოთ. მე ასე ვთვლი. სხვათაშორის ის ადამიანები იურიდიული თვალსაზრისით ჩვენი მოქალაქეები იყვნენ. რა მნიშვნელობა ქართველი ოსი თუ რა ეროვნების იყო, ხო? წავიდეს როდესაც ეს ხელისუფლება, თუმცა ასაბუთებს, რომ ასე არ იყო და თავს ეცავდა. გაიხსენეთ 7 ნოემბერი, რომელსაც სრულიად შემთხვევით არ მოყვამს ხერხლე, თუმცა დასახიჩრებული ადამიანები. 26 მაისი გაიხსენეთ, ეს სინიკური კადრები მე სანამ ცოცხალი ვარ თვალებიდან არ ამომეო. ორი ხელფეხშეკრული ადამიანი მაღაზიის სახურავზე და დღემდე გვარწმუნებენ, რომ ისინი თავის ფეხით ავიდნენ იქ. ეხლა ამის მერე თქვენ გჯერათ, რომ ისინი რამაზე უკან, მათ შეიძლება უკან დაახევინოს მხოლოდ ერთსულოვანმა პროტესტმა. აი, როცა ხვდები, რომ აი ამდენ ადამიანთან ვერ არაფერს გააცხო, აი ამ ხელა მასასთან ხალხის იქნება ესეც არის თქვათ რაღაც ოპოზიციის სამოქმედო გეგმა ამ შემთხვევაში, რომ ბოლომდე ეს არის შეინარჩუნოს სიმშვიდე, არ გადავიდეს მდგომარეობა რაღაც უფრო რთულში, თუ 1 ოქტომბრამდე, და თქვათ მერე თუ რამეა მერე. ამაზეც არის ლაბორატორია. ახლა ვთქვით მასკერი რატო არის ზუსტად 1 ოქტომბრამდე და მერე. კი, ცხადია, ეს ზუსტად ამიტომ, რომ 1 ოქტომბრის მერე თუ დაიწყება გამოსვლები, რომ ეს არ გაიგოს, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა საქართველოს მასშტაბით. ეხლა ყველაფერს სხვას რომ თავი დავანებოთ, ეგოთ როგორი ვითარება შექმნილი. ხთავაზობს ხელი მომიწერეო, ხელი მომიწერეო, რომ მე რასაც მინდა გავაკეთებ და შენ ვაიდედას არიტყვი. რა? მაინც მოაწერა ხელი ოპოზიციამ ბოლოს, რომ თავიდან იყო წინააღმდეგობა, ბოლოს დათანხმდნენ ამას. ხო, თავიდან იქ პუნქტები რაც არის ჩამოთვლილი ამ შეთანხმებაში, იდეაში ეს ყველაფერი კანონმდებლობით არის გაწერილი, ამას არანაირი ჩვენ შორის შეთანხმება არ ჭირდება. ის რაც წერია, სადაც საჭიროა. მეც ას მაგონებს ექსელ შეკრულება თუ დეკლარაცია თუ რაც ხია, ხო? რომ ქათმები და კურდღლები შეხვდნენ ერთმანეთს და ხელი მოაწერეს ხელშეკრულებას ურთიერთ თავდასხმელობის შესახებ და მე ხელი რო ჩამორთეს, ეხლა ვნახოთ მგელი რას ეტყვის. ნუ ისეთ რაღა, აი როცა ისეთ ხელისუფლებასთან გაქვს საქმე, ყველაფერს იკადრებს, მასთან აი ესეთ დეკლარაციაზე ხელის მოწერა, მე ვფიქრობ ამორალურიც კია. არასო არაპრაგმატული, არასო ამორალურია უბრალოდ. მაგრამ აი მე ისე ძალიან მიწყრებიან, მე მგონი თქვენს დილის პროგრამაში თქვენს რომ დაგვღალაო უკვე, მაგრამ მე ისე ვამბობ, სულ სხვა სიტუაცია ექნებოდა მთელი ოპოზიცია რო ერთად დგარიყო. ამ მაგრამ ეს არ გამოვიდა ახლა უკვე ამაზე ლაპარაკობს ამდაზრი არა. თუმცა არა, გოგი, მე პოლიტიკაში ყოფნა მიმაჩვია რომ ხანდახან გამოუსვლელი რაღაცები ერთ საათში გამოდის ხოლმე. 30 აგვისტომდე კიდევ არის დრო რომ რაღაცები შეიცვალოს, მათ შორის მაჟორიტარების საკითხში, მათ შორის ზოგიერთი პარტია ის მობილიზაციის საკითხში, ხა როგორ შეთანხმდებიან, ეს სხვა საკითხი არის, იქ სხვადასხვა პირობები არსებობს საამისო, მაგრამ თუ არ იქნა აქეთ მხარეს ერთსულოვნება, ერთსულოვანი პროტესტი რეჟიმის წინააღმდეგ, რეჟიმი ისე არ შეზრკება. ის არ არის შევარდნაძის დამთმობი ხელისუფლების თვისებების მქონე, ის წამსვლელია ყველაფერზე, აგრესიულია. ამასეგანთ ვიხუმრებ და ჟურნალისტებმა დაბეჭდა კიდევაც გაზეთში, რომ როგორ გონია თქვენ ამდენი ასეული მილიონი ავლაბრის რეზიდენციაში, იმიტო ჩაყარა, რომ ეხლა იქ ივანიშვილი შეუშვას? რა თქვა კიდევაც, შემაშინებულს არ დაგიქნა? ხო, და ხალხმა იგულისხმა, რომ იუსტიციის სახლებს და ამას გულ. არა ბატონო, ის ავლაბრის რეზიდენციას გულისხმობს სწორედაც. საიდანაც მას შეუძლია გააძევოს მხოლოდ ქართველმა ხალხმა, მისმა უდიდებულესობა ქართველმა ხალხმა. მაგრამ ამიტომ ხალხი არ უნდა იყოს დაბნეული, ის უნდა იყოს მობილიზებული და მე სულ აი შემძახებლის როლში გამოვდივარ, მაგრამ ოპოზიცია უნდა დაირაზმოს იმისთვის, რომ ყოველ ადამიანამდე მიიტანოს ეს იდეა და სიმართლე. ძალიან დიდი მადლობა. ნანა დევდარიანი იყო მატრიცის სტუმარი. წინა საარჩევნო პერიოდზე საუბარს გადაცემის შემდეგ ნაწილშიც განაგრძობთ. მატრიცაში საარჩევნო და პოლიტიკური ტექნოლოგიების კვლევის ცენტრის დირექტორი კახა კახიშვილი. რეკლამის შემდეგ.
მატრიცაში დღეს წინა საარჩევნო კამპანიის მიმდინარეობასა და არჩევნებამდე თვენა ხევრით ადრე არსებულ მდგომარეობაზე ვსაუბრობ. სტუდიაში საარჩევნო და პოლიტიკური ტექნოლოგიების კვლევის ცენტრის დირექტორი კახა კახიშვილი. საღამშვიდობისა კახა, მადლობა. მოგწესრიგეთ, ძალიან მარტივი კითხვა უნდა დაგისვათ. როგორ მოგწონთ ჩვენი წინა საარჩევნო ვითარება? არ მოგწონს. მარტივად პასუხობ. რატომ? რა ჭირს არ მოსაწონი? Ну абсолютнот ყველა ასპექტში თუ გადავხედავთ აბსოლუტური დისბალანსია, ხედავთ რომ უკვე დაუფარავად იყენებენ ყველა ბერკეტს პოლიტიკური მიზნის მისაღწევად და რეალურად ისეთი სიტუაცია რომ შტოპაზნი პაზოლინა ბიკუტო პაზოლინა იუბილეო. ამიტომ ახლა ბოლო პერიოდში არსებულ მოვლენებს თუ განვიხილავთ გუშინდელ დიდგორობის დროს რესტორანში დაპატიჟებას აი ამ ჯარიმებს უკვე რომელიც ფაქტობრივად უკვე სასაცილოც კი არის მიდგომებს თვითონ ოპოზიციურად განწყობილი ამორჩევლებისადმი დაპატიმრებებს აი ამ რეკლამებს თუმდაც პოლიტიკური რეკლამებს გულისხმობ რომელიც უკვე ყველა ეთერში გადის ფიქრობ რომ არ არის ეს ის საფუძვლები რომელზეც შეგვიძლია შემდგომში განვაცხადოთ რომ არჩევნები ჩატარდა მეტნაკლებად ნორმალურ საარჩევნო გარემოში ხო ჩვენ გვპირდებოდნენ საერთაშორისო ორგანიზაციები თუმცა საშიშროება რომ 1 ოქტომბერს ჩატარებული არჩევნები სინამდვილეში არჩევნები არ იყოს არა რა თქმა უნდა შეიძლება უკვე ამაზე ვისაუბროთ ვინაიდან ჩვენ გვპირდებოდა ყველა საერთაშორისო მისია და თუ ამოვიღებთ არქივებიდან მათ განცხადებებს მოვისმენთ რომ უპრეცედენტო რაოდენობის დამკვირვებლები იქნებიან გრძელვადიანი მისიით საქართველოში ჩამოსულები ვინაიდან თვითონვე აცნობიერებდნენ 2012 წლის ოქტომბრის საარჩევნების მნიშვნელობას მაგრამ მიუხედავად ამ დაპირებისა ჩვენ ხედავთ რომ არჩევნებამდე ფაქტობრივად 2 თვე არის დარჩენილი და რეალურად გრძელვადიანი მისია საქართველოში არ არის ახლა მოკლევადიანი მისიის ამოცანებში სულ სხვა თემები შედის საქედან გამომდინარე დარწმუნებულიო რომ გრძელვადიანი მისია აქ რომ ყოფილიყო ეუთოსო დირის მისია რომ ყოფილიყო აქ, ბევრ ამეზე ხელისუფლება უარსიტყოდა და არ გააკეთებდა. რატომ არ ჩამოდიან? ეს არის რას ნიშნავს პოლიტიკური მხარდაჭერა ხელისუფლების მიმართ, თქვა პირობითად ესე შეთქმულების თეორიას. ახლა ოდების მოწევას რაც შეიძლება. თუ აპარაკი იმაზე რომ ოპოზიცია არ არის საკმარისად აქტიური იმისთვის რომ თქვა საერთაშორისო ორგანიზაციას მათ წარმომადგენლებს შეატყობინონ. მოდით ახლა ოპოზიციის ტაქტიკა ცოტა გაუგებარია ჩემთვის, იმიტომ რომ დაწყებული ცვლილებებით მოხალხეთა პოლიტიკური გარერთიანების შესახებ შემდგომში მთლიანი ბერკეტების მორგებით საარჩევნო კოდექსში ოპოზიციას მაინც და მაინც აქტიური პროტესტი არ გამოუხატია და ეხლა რეალურად როდესაც შენ რეალურად არაპროტესტებ თამაშის წესებს რომლითაც შენ უნდა ითამაშო შემდგომში საჯისთვის ცოტა რთულია გაარკვიოს რამდენად სამართლიანი იყო გარკვევა თუმცა აქვს აზრი ესეთ პროტესტზე ხალხი აუცილებელი აზრი აქვს ასეთ პროტესტს იმიტომ რომ ახლა მოდით ესეთი პატარა მაგალითი რაც ხდება მოდით მოდი პატარა მაგალითზე ვისაუბროთ დაუშვათ მე და თქვენ რომ თქვათ რომ მოდი 10 მეტრიანი დისტანციაზე გავი ბატონო. საჯი გვეყოლება რომელიმე ადამიანი და მე გეუბნებით ბატონ გოგი, თქვენ ხომ მაინც ძლიერი ხართ. მოდი მე დოპინგს მივიღებ. საჯი მეუბნება კი მიიღე. შენ მეუბნე მიიღე. საჯიც თანახმა. მე გეუბნებით მოდი 20 მეტრით მე წინ დავდგები. შეიძლება შენ მეუბნე დადექი მაინც მოგიგებ. საჯი გეკითხება დადგეს, დადგეს. ახლა მე რომ მოგიგებ რო დამიწყებთ მე რომ აი ამას დოპინგი ქონდა და 20 მეტრით ადრე იდგა ჩემზე უკვე ისე აღარ ეს სხვანაირად რო თქვა იგივე ამოცანა გავრბივარ 300 მეტრს და მე გეუბნები დავდგები 20 მეტრით და წინ თქვენ მეუბნებით არ დადგები ხო არ დადგები თუ არ დავდგები მაშინ შენ რო ბუცები გაცვია გაგხდი იმიტომ რომ შემიძლია რომ და ისედაც გაგხდე რა მნიშვნელობა აქვს ისედაც გაგხდე ხო თუ კიდე 20 მეტრს გადა არ გადა თუ არ გადაიწევ მაშინ მაისურსაც გაგხდი და რაღაც იმასაც შენ ავსვალზე გაიწევ მე რეზინის მიმართ გამოირიცხა რომ არ გახადეს არა ნებისმიერ შემთხვევაში ეხა ფაქტიურად ჩვენ მივიღეთ სიტუაცია როდესაც ბრძოლა არის არა ვთქვათ პოლიტიკურ პარტიებს შორის არამედ ხო პოლიტიკურ პარტიებსა სახელმწიფოს შორის სახელმწიფოსთან ბრძოლა ძალიან ძნელია სახელმწიფოსთან ბრძოლა ძალიან ძნელია გეთახვევით ძლიერ სახელმწიფოსთან ბრძოლა უფრო ძნელია ნებისმიერ სახელმწიფოსთან არა ნებისმიერ სახელმწიფოსთან ჩვენ ისეთი ბრძოლა არა გვახსოვს ახლა შევარნაძე დროს არც ისეთი ძლიერი იყო ხელისუფლება და გვახსოვს რომ ერთი ალთაზი იყო მეორე ბალთაზი და შედეგად მივიღეთ 2003 წელი ახლა არის ძალიან ძლიერი ვერტიკალი და ხედავთ რომ ფაქტობრივად მიუხედავად იმისა რომ შედადინებები არსებობს მართველ პარტიაში მაინც ეს ხალხი ინარჩუნებს ერთობას პოლიტიკური მიზნების მისაღწევად, ხო? იმიტომ რომ აცნობიერებენ რომ ზიან ბუშში, ის ბუშტი რომ გასკდება და ერთი ადამიანი ჩამოვარდება, ვერ შეინარჩუნებს პოზიციას. და ამას კარგად გაცნობიერებს სამწუხაროდ ჩვენ სიტუაცია, როდესაც შეიძლება ითქვას, რომ ხელისუფლება არის
ყველაფერზე წამსვლელი. არა, არც მალავენ ახლა. უკვე წავიდა. ჩვენ არც მალავენ ახლა. მოდი ესეც ვთქვათ, რომ ინდონეზი არიან, უკვე რომ არც იმას მალავენ, რომ ყველაფერს გააკეთებენ. ჩვენ გვახსოვს ჩვენი პრეზიდენტის დებატებში, საპარლამენტო დებატებში გამონათქვამი, რომ განაცხადა, რომ ყველაფერს გააკეთებს, რომ მართლმა პარტიამ შეინარჩუნოს ძალაუფლება. ჩვენ გვახსოვს ასევე ბოლო გამონათქვამი, რომ ჩვენ ნებისმიერი ხერხით არ დაუშვებთ თუ მათი აზრით უკან დაბრუნებას. ახლა ეს კიდე სხვა საკითხია, ვინ როგორ თვლის და ვისთვის ეს სისტემა უფრო ახლოსაა საბჭოთა კავშირთან, ვიდრე შესაძლო სხვა სისტემა, ხო? ეს კიდე გემოვნების საგანია და საათაშორის ჩვენი ხელისუფლება ბოლო პერიოდში თუ ატყობთ უკვე გადაიქცა წყემსად. ანუ დაავიწყდა, რომ ჩვენ კონსტიტუციის საფუძვლებში არის ერთი კარგი ჩანაწერი, რომ ხელისუფლების წყარო არის ხალხი და არა ხალხის მწყემსია ხელისუფლება. აქედან გამომდინარე, ახლა როგორ უნდა განვითარდეს ჩვენი ქვეყანა, ეს პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების გადასაწყვეტია და არა ხელისუფლების. და ხუთმა და ექვსმა კაცმა არ უნდა გადაწყვიტოს ქვეყნის განვითარების პრიორიტეტები. მით უმეტეს მაშინ, როდესაც არის ესეთი მომენტი, რომ ის, რასაც ისინი საუბრობენ იმ მაღალ მატერიებზე, რაზედაც ისინი საუბრობენ, საქმეც სულ სხვა საქმეს ემსახურება. ახლა მოდი პირდაპირ ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ 8 წლის განმავლობაში ჩვენ გვესმის ნატო, არც ერთი ნაბიჯი ჯერჯერობით ნატოსთან გადაახლოვების ჩვენ ვერ ნახავთ. მიუხედავად იმისა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ნატოსთან თუ დაგვაშორეს, ხო, მიუხედავად იმისა, ჩვენ რომ საუბრობთ იმაზე, რომ ევროსაბჭოში შევალთ ძალიან მალე, ჩვენ ევროკავშირში შევალთ ძალიან მალე, აგერ მეორე პოზიციაზე აცხადებენ, რომ ეს ძალიან მალე იქნება, მაგრამ იმავდროულად აცხადებენ, როდესაც სასამართლოზე ეკითხები, რომ სასამართლოს რა ეშველება, გეუბნებიან ამერიკაში 34 წელი მოუნდაო სასამართლოს აწყობას. ანუ 34 წელი კიდე წინ გვაქვს, სანამ მივიღებთ თავისუფალ და მიუკერძებელ სასამართლოს. ანუ ფიცი მწამს და ბოლო მაკვირვებს ვარიანტში ვართ, როდესაც ლოზუნგები არის და ფარი არის დემოკრატიული, მიდგომები სამწუხაროდ არ არის ასეთი დემოკრატიული. ახლა ერთი რომ მეორეს გამორიცხავს, ეს ფაქტია, იმიტომ რომ ნატო არ არის მხოლოდ სამხედრო ალიანსი, სადაც მხოლოდ და მხოლოდ სამხედრო სისტემით შეიძლება გაწევრიანდე, თუ არ გაქვს ის დემოკრატიული ღირებულებები ქვეყანაში და დემოკრატიულ ღირებულებებზე კიდე გვეუბნებიან პარალელურად, რომ 34-35 წელი უნდაო და ახლა როგორ შევდივართ ნატოში ამ დემოკრატიული ღირებულებების გარეშე, ეს ჩემთვის უცნობია. მაგრამ საარჩევნო გარემოც ახლა პრინციპში თქვენ ძალიან კარგი კითხვა დასვით საერთაშორისო დამკვირვებლებთან დაკავშირებით. გრძელვადიანი მისია კარგახანია უნდა ჩამოსულიყო ოდირის და ჩვენ გვესმოდა, კიდე ერთხელ ვიმეორებ, ძალიან ხშირად ყველა საერთაშორისო წარმომადგენელს ძალიან სერიოზულად დავაკვირდებით. მაგრამ აქ მეორე მომენტია, რომ ოდირს იწვევს ხელისუფლება. იმისთვის, რომ შენ მოიწვიო ოდირის გრძელვადიანი მისია, საჭიროა სპეციალური ნოტებით მიმართო ეუთოს ყველა წევრი ქვეყნის მთავრობას თხოვნით, რომ მან გამოუშვას დამკვირვებელი ქვეყანაში. ამავდროულად ჩვენ ნახეთ შეფასების მისია ჩამოსული, მაგრამ შეფასების მისიას არ მოყვა გრძელვადიანი მონიტორინგი. გრძელვადიანი მონიტორინგი მნიშვნელოვანია ასევე როგორც იმისთვის, რომ დარგვევები აისახოს საბოლოო დასკვნაში პრევენციული კუთხითაც, იმიტომ რომ როდესაც ხელისუფალმა იცის, რომ აქ არიან ის ხალხი, რომლებიც ამას ყველაფერს ჩაწერენ, როგორც წესი ცდილობენ შენიღბონმაინც ის მოქმედებები, რაც ახლა აშკარად ხდება, ხო? ესეც სახეზია, რომ ასეთი მიდგომები ახლა როგორ რითი არის გამოწეული ის, რომ გრძელვადიანი მონიტორინგის მისია არ ჩამოვიდა აქ ამ დრომდე. აი ეს უკვე სხვა საკითხი, ეს არის რაღაც პოლიტიზირება ამ საკითხის და ირიბი მხარდამჭერა ხელისუფლების, თუ ეს არის ის, რომ ხელისუფლებამ დროულად და სათანადოდ ვერ გაუგზავნა მოწვევა. ეს არის, ეს უკვე გაირკვევა არჩევნების შემდეგ, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. თავის დროზე, როდესაც ხელისუფლებამ შეიტანა ცვლილებები კონსტიტუციაში და არჩევნების თარიღი მაისიდან გადმოიტანა ოქტომბერზე, ზუსტად ეს მიზნები ჰქონდა. ახლა წარმოიდგინეთ, როგორი манипуляცია იყო აქ. ერთი, რომ არჩევნები ამერიკაში ტარდება ყოველთვის ნოემბერში და ფაქტობრივად მაშინ, როდესაც ჩვენთან მიდის კენჭის ყრის პროცედურები, ხმების შეჯამება, ამერიკას არც ალი, იმიტომ რომ საკუთარ საარჩევნო კამპანიაშია ჩაბმული. მეორე, ოქტომბერში და პირველ რიცხვებში ოქტომბერში უკავშირდება იმას, რომ ზუსტადად გრძელვადიანი მისიის დამკვირვებლები ყველა იმყოფებიან შვებულებაში და რეალურად ახლა არავის არ უნდა, მოდი პირდაპირ ვთქვათ, შვებულებიდან, ხო, შვებულებიდან დაბრუნება დროულად, იმიტომ რომ საქართველოში დააკვირდეს არჩევნებს. მესამე, გადაწყვეტ
გადაწყვეტილების მქონე პირები ევროსტრუქტურებში ასევე არიან შვებულებაში მეოთხე ფაქტობრივად წაართვა მკვდარ სეზონში აგიტაციის და საარჩევნო კამპანიის უფლება ოპონენტებს ვინაიდან თვითონ და კარგად ახერხებს ამავდროულად და რამოდენიმე მომენტი იყო ხო და ესეც როდესაც განხორციელდა მაშინ ჩვენ სულ სხვა კუთხით გავიგეთ თითქოს და აი რუსეთის არჩევნებს რო აწვდეთ თო ამიტომ მაგრამ რეალურად ხო ვნახეთ საიტკენ მიდიოთ ხელისუფლება მთლიანად თავიდან ბოლომდე ის მიზნები და ამოცანები რაც მას ხელს აძლევს რომ ხელისუფლებაში დარჩეს და ჩასვას არჩევნო კოდექსში თუმცა ახლა რაც უფრო ხისტად იქცევა ხელისუფლება მით უფრო მეტი საპროტესტო განწყობას იწვევს ხო ერთის ყოველ ეს არის რაღაც ფიზიკის გაუცხლებელი ხო ესე ყველაფერი ეფიუდრის მინუსებს ხო მაგრამ თავარი ნეიტრალიზატორი არ გამოჩნდა ამ შემთხვევაში აი ესა მნიშვნელოვანი თქვენ ძალიან მნიშვნელოვან თემას შეეხეთ როდესაც საუბრობთ იმაზე რომ კი უკუქცევის მოქმედების ეფექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი მაგრამ ამ შემთხვევაში არის კიდე ნეიტრალიზატორი აი ნეიტრალიზატორის როლი არ უნდა შეასრულოს ამ შემთხვევაში ოპოზიციამ ახლა როდესაც გვახსოვს ჩვენ ბევრი საპროტესტო აქცია იმ მძიმე სოციალური პოლიტიკის გამო რომელსაც ხელისუფლება წლების განმავლობაში ამკვიდრებდა ჩვენთან იმ მძიმე ადმინისტრაციული რეფორმების გამო რომელიც განხორციელდა ჩვენთან მაგრამ რა ისიც ხომ გვახსოვს რომ აი ეს პირველი აგრესია მოსახლეობის ხრიდან სამართლიანი იყო ზოგ შემთხვევაში განეიტრალებული იყო ოპოზიციის არასტრატეგიულად და არანორმალური დაგეგმილი აქციების არასწორი ქცევით ხო რაც კიდევ უფრო ცუდად აისახა მოსახლეობაზე ამიტომ საუბარი იმაზეა რომ ერთის მხრივ კი აგრესია იწევს ძალიან ცუდ შედეგს მაგრამ მეორე მხრივ ნეიტრალიზატორი უნდა გამოერიცხოს ძალიან დიდი მადლობა დიდი მადლობა თქვენ და იმედია რომ ყველაფერი ამიტომ არც ისე მინდა რომ დავამთავროთ რაღაც პესიმისტურად ამიტომ ყველაფერი ახლა მოდით ნუ დავილოდებით ნუ არც საერთაშორისო დამკვირვებლის გელვადიანი მიცია მოკლევადიანი მიცია ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე როგორ ორგანიზებულად შეძლებს და მივა ოპოზიციურად განწყობილი ამორჩეველი კენჭისყრის პროცედურებს იმიტომ რომ ჩვენთან არჩევნებში შედეგი დგება კენჭისყრის მონაწილეთა რაოდენობიდან და არა რეგისტრირებული ამორჩეულთა რაოდენობა მართალია ხელისუფლება თუმცა ზვაშაძის გადაწყვეტილებით თუმცა სხვადასხვა ბერკეტებით ცდილობს რომ ოპოზიციურად განწყობილი ელექტორატის კოეფიციენტი დაბალი იყოს შედეგში მაგრამ მაინც საჭიროა ერთი პირველი ის რომ მოხდეს ორგანიზებულად ამომრჩევლების მისვლა საარჩევნო უბანზე და მეორეც რაც ნაკლები ხმა გაიხლიჩება ოპოზიციური 10 ხმას წაიღებს თუ 4 ხმას წაიღებს დაუშვათ იგივე რომელიმე ოპოზიციური სუბიექტი ხედავთ 45 სუბიექტი დაარეგისტრირდა ახლა საერთოდ არ გამოდია ეს პარტიები ხო ახალი ამბავი არის მაგრამ ახლა შეიძლება ვიღაცას გაეცინოს რომ რამდენი ხმას წაიღებს, რასაც წაიღებს, აიღებს აქედან. იმიტომ რომ ნაცმოდროობის ამომრჩევლს იმდენად მოტივირებულია, რომ იმას ხმას ვერ წაართნა და 10 ხმა იქნება, 20 ხმა იქნება აქ დაკლება. ამიტომაც მნიშვნელოვანია ძალიან ადგილებზე ამომრჩევლთან მუშაობა რომ აუხსნა, რომ პროპორციულად მიცემული ხმა უნდა იყოს პარალელური მაჟორიტარზე. იმიტომ რომ ბევრი ამომრჩევლი საუბრობს რომ პროპორციულად დაუშვა დაუჭერ კონკრეტულ პოლიტიკურ სუბიექტს, მაგრამ მაჟორიტარი არ მომწონს და სხვას მიცემ. აი აქაც გახლეჩო არ უნდა მოხდეს და უნდა იყოს ერთი ძირითადი მიმართულება, ორგანიზაცია საჭირო ყოველფრის. ძალიან დიდი მადლობა, კახა, ჩვენი სტუმარი მატრიცა თანათან ბოლოსკენ მიდის, გადაცემის დასრულებისთანავე უყურეთ ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმს, რომელშიც დღეს იანთაძე და მარინა ჩიტაშვილი ჩაერთვებიან, თუმცა მანამდე მატრიცის ბოლო ელემენტი, მონოლოგი, რომელიც ქართულ რეალობას ასახავს. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისთვის. როგორ იყო და გეტყვი ახლა კაროჩე რა. აი კრიშა ხო გაუბედურებულია. აი ეზოში პირუტყვი, ფრინველი ხო სულ ყველაფერი მან აგავა აი სიტყვა და ქარიშხალმა რა. ხო. ვიფიქრე, ჩემი საქმე დასული ამეთ კაროჩე რა. გავიხედე, მოიდნენ ორნი. ერთს ჩაკუჩი უჭირამ, მეორეს აი გადასაღები ვა კაროჩე რა, კამერა. ერთი მეოთხე რა ხდება მეთქი ერთი ჟამოვიდნენ კაცო ქუჩა შემოიდნენ მეოთხე ერთი რა ხდება მეთქი იქნება მითხრათ მეთქი რო ზარალი ზალაზღაურება რომ მიდისო არ გაგიგია შენაო მეოთხე რავი არ გამიგია მეთქი და თუ კი გამიკეთებთ მეთქი და ისევ თავიდან აღმიდგენთ მეთქი ყველაფერ მეთქი მაგარ აეჯობია მეთ რო ეს მივიდა ე ჩაკუჩიანს ეუნება მეორე კამერიან დავაი უბო ავარდიო კრიშაზე ვადიო რა. ვიყუდა კიბე ამან ავიდა კრიშაზე. დავხედე ჩაკუჩი უჭია ხელში მარტო რა. ვიფიქრე მარტო ჩაკუჩით რო საქმე კეთდებოდე შეჩემანალა ჩვენა. მე რა ვერავიდოდი და ვერ გავაკეთებდი მე. ახლა ეს კამერიანი ეძახის.
ცოტაო აქეთ მაიძიო აქეთო და ე ჩაკუჩი მაღლა აიძიო და დაუშინეო. იმერაც აბა დაიმკლავა ხელი, აიღო ეს ჩაკუჩი და დაუშინა იქ აკრიშა და ესე უნება, ვსიო, ვსიო, კარგია, კარგი, ჩამოდიო. მეოთხარი ეგ არის ულამეთქი. არაო, ეს უარ არისო, ეხლა დავიწყეთო კაროჩეო. ეგეო, ერთ კვირაში, ორ კვირაში მოვლენო და გადაგიხო რამე. მეოთხარი შეკეთილ ძაღლო შენა. თუ არ მიკეთებდა ტყუილად მოხედი, აი ეგ ცირკი მაგ, ეგ კამერა რომ მამიშვილე გაგიცინო, მეოთხარი თუ რა თმინა ეგა. იმავე უნები მეორე ჩაკუჩი ვისაც ეჭირა. მეუნები ჯო უცხოკი არ არის, რაცო ძირკოკელია, გვერდესოფლელია. მეუნები შეჩემანალავ მოხმარება თუ გინო და მოსულიყავ ერთად გეგვეკეთებინა, კაცო მეუთხარი. ერა კინო დამიდგით აკა, კაცო ეგა წყობ ჩემს საქმეს მე. ჯო აი ეგრე დაგვავალეს საბჭოშიო კაროჩეო, ადიო და იქა ეკითხეო, მე რა ვიცი როდის დაგიხო ამენო. ჩემიცაო გაოხრებულიაო სახლიო, მაგრამ ავა რა უყო ეხლა ავა ის მეორე უნება კამერიანი გაო რო ამ ადგიო ფეხიო აგეო ამდენი ხალხი გველოდება ო დედი თქვენის ამ მეუთხარი რაც მე გამიკეთეთ ეგრეთ უკეთებ სულ ყველა მეუთხარი აბა მაგარი ამბავი ყოფილა მეუთხარი რა ფუ